Sadavo tenderab tanda savara udo kardalur garigebab tanda kavshirabit akhali detale bixteba tsnobili. Sakhamtsipo shezrigobis saagentos davobis sabchos tsevri kardaluri garigebis kidev ert figurants asakhelbs. Amukatuskadze amtkitsabs rom Daril Khechikashvilis gardaga Chechiladzeebis ojakhis kompaniis Citroen Georgias diskvalifikatsia Hyundai Autos interesebshi shedieda. Hyundai Autos is kompania romelma jandatsvis saministros mier gamotsxadebuli tenderi moigo da romlis sametolqureo sabchos მდგომარეობის გაუარესების გამომაც Hyundai Autos მართვასთან არავითარი კავშირი არ ჰქონია და სამეთვალყურეო საბჭოს ფიქტიური თავმჯდომარეობა მეგობარმა დავით გიორგობიანმა სთხოვა. სავარაუდო კორუფციულ სკანდალთან კავშირს კატეგორიულად უარყოფს გოგი თოფაძეც. კომპანია Hyundai Autos 100%-იანი წილის მფლობელი დავით გიორგობიანი კი ამბობს, რომ ირაკლი თოფაძე სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარეობა 2011 წელს სთხოვა, თუმცა თოფაძის მინდობილობის თანახმად ნებისმიერ გადაწყვეტილებაზე პასუხის მგებლობა მას ეკისრება. დათო გიორგობიანიდან კი ჩვენ მეგობრები ვართ, ძალიან ახლობლები. ერთი ალბათ 5 თუ 4 წლის წინ მეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარედ თხოვა ყოფნა, უცხო პიროვნება უნდა იყოს. ვიყავი მე აღვდები 4-5 წლის ამბავი ეუნა. მე აბსოლუტურად არ ქონია არანაირი შეხება. არაფერი საერთო ჩვენი კარა გვაქვს. ზედამხედველობაში მონაწილეობს ჩემი შვილი, როგორც მეგობარია, ის მეგობრები არიან. თვითონ იმ 100%-ის ფლობელს დათო გიორგობიანს მამამისი იყო ჩემი მოადგილე 20 წელი მეგობრობით გარდაიცვალა, ხო დათოა 100%-ის ფლობელი. სადავო ტენდერებში ქართულ ოცნებასთან დაახლოებული ცნობილი ბიზნესმენის ოჯახის გამოჩენით არ ინტერესდება უცნობის სიძე. Citroen Georgias მფლობელი ამბობს, რომ მისი ბრალდებების მთავარი ადრესატი გლოპტარიელ ხეჩიკაშვილია. მონაწილეობდა კი Hyundai-ს მოაგებინეს ბოლო-ბოლო, იმიტომ რომ ჩვენ მერე იყო Hyundai Auto 160 ფესტ უფრო ძვირი ფასი. მე ერთი რამ ვიცი უბრალოდ, რომ ეს ყველა კომპანია თავის ქმედებით აზუს კაზასტურებს იმას, რომ არიან გარკვეულ გარიგებებში ერთმანეთთან. ის პირდაპირ არის, ასე ვთქვათ, ნაცვლად ჩანს და რომ არის ხეჩიკაშვილს ეისტიდან ამოვიღეთ და მანც აქ შესაძლებლობაში ვინ არის ზუსტად არ ვიცი. ქონდა თუ არა ადგილი სახელისუფლებო გუნდის წევრების მხრიდან კარტელურ გარიგებებს. ამ შეკითხვის პასუხი კონკურენციის სააგენტომ უნდა გასცეს, რომელმაც გაჩეჩილაძის ოჯახის საჩივარი უნდა განიხილოს. ნოდარხადური ამბობს, რომ მისი უწყება მოკვლევის დაწყებას ერთვიანი ბადის ამოწურვამდე შეეცდება. ჩვენ მივიღეთ საჩივარი 12-ში, 13-ივე ჩვენ ეს საჩივარი გადაუგზავნეთ იმ ხარეებს, რომლებსაც ეხება, იმისათვის რათა მათგანაც მივიღოთ ინფორმაცია. გუშინ ჩვენ გაუგზავნეთ წერილი Citroen Georgias და მოვითხოვეთ გარკვეული ინფორმაციის დაზუსტება. ეს სასამართლოს თემას ეხება, ვინაიდან სასამართლოშიც მიმდინარეობს, ასე ვთქვათ, განხილვა და გვაინტერესებს. ჩვენ მივიღებთ გადაწყვეტილებას მოკვლევის დაწყების შესახებ და პროცესი იქნება ძალიან საჯარო. არ ქონია საუბარი ამ საკითხზე პრემიერ-მინისტრს. სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს ინფორმაციით, გია გაჩეჩილაძის სიძის კომპანია Citroen Georgias 2016 წლიდან დღემდე სულ 5 შესყიდვაში აქვს მონაწილეობა მიღებული, საიდანაც მხოლოდ ერთ შემთხვევაში შეასრულა ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებები. დანარჩენი 4 ტენდერის გამო კი კომპანია ეგრეთ წოდებულ შავ სიაში მოხვდა. Citroen-მა ვერ შეასრულა სახელმწიფო შესყიდვის შესახებ ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებები და ხელშეკრულება ცალმხრივად შეწყდა. პირველ შემთხვევაში ბათუმის სასწრაფო სამედიცინო დახმარების ცენტრთან, ამას მოჰყვა კომპანია ექსპრესთან, საქართველოს ფოსტასთან, საქართველოს ეროვნულ ბანკთან ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებების შეუსრულებლობა.